ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტის ფარგლებში საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ბაზარზე არსებულ ყველაზე მოთხოვნად და მაღალანაზღაურებად პროფესიებში კვალიფიციური კადრების მომზადებას აგრძელებს და ყველა მსურველს მისთვის სასურველ კურსზე დარეგისტრირების შესაძლებლობას აძლევს. არჩევანი ძალიან დიდია, 55 მიმართულებაში ერთი საინტერესო წესით ყველასთვის უნდა იყოს. კურსების უმრავლესობა რეალურ პროექტებზე მუშაობას მოიცავს და მისი წარმატებით დასრულების შემთხვევაში კურსდამთავრებული საერთაშორისო სასერტიფიკატო გამოცდის ვაუჩერსაც იღებს. როგორ მოხვდეთ ასეთ კურსებზე, რა სარგებელი შეიძლება ჰქონდეს მას, დეტალებზე ჩვენი სტუმრები მოგყვებიან და ამისთვის სტუდიაში შემოგვიერთნენ ინა ქარჩხაძე, თბილისის კომუნიკაციების სკოლის ოპერაციების ხელმძღვანელი და თორნიკე ჯებოვა, გიტას ციფრული ეკონომიკის უნარების განვითარების პროგრამის კოორდინატორი. დილამ ფიტოპისა. მოდი პირველ რიგში პროგრამაზე მოყვეთ და მის მიმდინარეობას, იმიტომ რომ რაღაც ეტაპი გავლილი არის, ანუ თქვენი გადმოსახედიდან ეს ეტაპი უკვე შეგვიძლია ვთქვათ, როგორ მიმდინარეობს, რამდენად ამართლებს, რა ინტერესები აქვთ ახალგაზრდებს, მათთვის რომ იყოს უფრო მეტი გაშლა ინფორმაციის, ვინც შესაძლოა ახლა დაინტერესდეს ან მომლოდინეთ რიგში, ვინც არის, ვინც ამ კურსების გავლენა დაიწყოს. კი ბატონო, პირველ რიგში დიმომშვიდობის, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის და ვეცდებით, რომ ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს თქვენს მაყურებელს ამ პროგრამის შესახებ. რაც შეხება უშუალოდ პროგრამას, მოიცავს 3000 IT სპეციალისტის გადამზადებას და არამომზადებას. სამწუხაროდ იმ ადამიანებს, სამწუხაროდ არ არის იმ ადამიანებს, ვინც ნულიდან უნდა რომ ტექ მიმართულებაში შევიდეს, მაგრამ იმ ადამიანებს, ვინც რაიმე სახის ბაზისით ცოტნა გააჩნიათ, შეუძლიათ რომ 45 მიმართულებით გადამზადდნენ. განურჩევლად ენისა, რომელსაც ისინი ფლობდნენ IT. სამწუხაროდ ქართულ ენაზე სწავლებას ვერ შეძლებენ, რადგან მხოლოდ ინგლისურად არის და ეს კონკრეტულ მიზანს ემსახურება, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებს ამზადებს საერთაშორისო ბაზრისთვის, იმისთვის რომ იყვნენ მაღალანაზღაურებები, კონკურენტული ენები საერთაშორისო ბაზარზე, რადგან IT სფერო იმდენად ფართოა ამ ეტაპზე და იმდენად გახსნა, ასე ვთქვათ, მასშტაბები, რომ მხოლოდ ადგილობრივ ლოკაციას აღჭერდა. თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საერთაშორისო სერტიფიკატებს იღებენ კურსის ბოლოს, ვაუჩერებს რომ თეთ შეუძლიათ რომ აიღონ ისეთი ორგანიზაციების სერტიფიკატები. პროგრამების ენას გულისხმობდი, მაგრამ ესეც საინტერესო ნაწილი იყო. პროგრამირების ენას რაც შეეხება, თითქმის ყველა ასპექტს ვფარავთ, ფრონტი, ბექი, აბსოლუტურად ყველა მიმართულებას, მარტო ბექენში 7 ენა რომელიც შეუძლიათ რომ ანუ საბაზისო არა აქვს მნიშვნელობა, რომელი ერის ფლობელი, ანუ რომელ კოდინგზე აქვს ნამუშევარი, ან იცით რაღაც საბაზისო. ყველა კურსს აქვს თავისი წინაპირობა, აბსოლუტურად ყველა კურს, რომელიც შეუძლიათ რომ ICT გობჯიზე ნახონ, თუმცა რაღაც არსებობს რაღაც ერთი მაგალითად პროგრამ ობჯექტით ორიენტით რაღაც პროგრამირება, რომელიც შეუძლიათ რა სხვადასხვა მიმართულებით გამოიყენო. კონკრეტულად თუ დაკონცენტრირდებით კონკრეტულ ენაზე, მაგალითად ყველას აქვს თავისი წინაპირობა, რომელიც შეუძლიათ რომ კონკრეტულად ნახონ და რეზიუმეც მასთან შესაბამისად შეასრულონ, რამდენად აქვთ წინაპირობა, რამდენად არ აქვთ და შესაბამისად აირჩიონ კურსები. რა ეტაპი ბოდიშთათი, რა ეტაპია დღეს გავლილი, ანუ რა რამდენი ადამიანის გადამზადება მოხდა და რა არის დარჩენილი და რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ასე გადარჩევად, რამდენად აქტიურები არიან ადამიანები, ვისთვისაც ხელმისაწვდომია მე არის ეს კადრები. კი ბატონო, მოდი ესე ვთქვათ, ეხლა არის ბოლო ეტაპი, სამწუხაროდ. ბოლო შანსი, ჯერჯერობით. ეს არის ყველაზე სერდიანი ისტორია ამ ყველაფერში. ბოლო შანსია, რომ 1500-ზე მეტი ადამიანი, მინიმუმ 1500 ადამიანი გადაემზადოს. ამ ეტაპზე უკვე გადამზადებული 1500-ზე მეტი. სულ ჯამში 3000-ში შესაბამისად აქ ისიც არის გასათვალისწინებელი რომ 200 ადამიანი დამატები დაემატა, შესაბამისად 1000 ანუ ვთქვათ 3000-ის ნაცვლად კიდე დამატებით 200 გადაემზადება. ანუ თუ ხედავთ ხოლმე რაღაც რომ კარგი ნაკადია მოთხოვნა მეტია, მან ადგილები ემატება, ჯიტამაც დაემატა თავის ხურდან ადგილი მეორე მხრივ ჩვენ. ბოლომდე რამდენი კატის პროცენტულად აქედან? როგორ გითხრათ, ანუ 80%-იანი success rate-ია თითქმის და თან შერჩევა ისე ხდება, რომ ყველა ეტაპზე ბოლომდე მივყვებით რა. ქართული მხარე ჩართულობაც ამ შემთხვევაში ჩვენ ზუსტად მაგ მიზანს ემსახურებოდა, რომ თითქმის ყველა დეტალზე ინფორმირებულები იყვნენ ეს ადამიანები და ზუსტად ვიცოდეთ, რომ რაღაც მოლოდინებში აცდენა არ ქონდეთ, შესაბამისად მინიმუმამდე დავიყვანოთ ეგ რისკები, ეგრეთ წოდებული, რომელიც შეიძლება. თორემ მინდა რომ გკითხოთ, როგორია ამ დრომდე არსებული შედეგები და მონაცემები, რამდენ ადამიანს მიეცა საშუალება რომ გაევლო კურსი და დღესდღეობით რამდენ ადამიანს, როგორც გითხრათ, 1500-ზე მეტი კიდე შეიძლება ეგ იქნება, რომელ მიმართულებებზე არის თუ არა რაიმე შეზღუდვა და კონკრეტულ მიმართულებებზე უფრო მეტი უფრო ნაკლები ეს საკითხები როგორ რეგულირდება? დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად ჯიტა დიდი ხანია უკვე, რაც საგანმანათლებლო სფეროში აქტიურად არის ჩართული და შესაბამისად თითოეული პროექტი, თითოეული პროგრამა, რომელიც იგეგმება, ეყნობა გარკვეულ კვლევებს, შესაბამისად
მოდესაც ჩვენ ამ პროექტის განხორციელება დავიწყეთ, თავდაპირველად მოხდა ბაზრის შესწავლა და იმის კვლევა, თუ რაზეა დღეს ძირითადად მოთხოვნა და შესაბამისად IT სფეროში ეს მოთხოვნა ყოველდღურად იცვლება და შესაბამისად ჩვენც მას მივყვებით, ასე რომ ვთქვათ, თავიდან დავიწყეთ 30 მიმართულებით, ახლა არის 55 მიმართულება და ბუნებრივია იქიდან გამომდინარე, თუ რა მოთხოვნა როგორც დამსაქმებლობის მხრიდან, ისე დაუშვათ იმ ხალხის მხრიდან, რომელსაც სურს რომ ისწავლოს, განვითარდეს ეს დასაქმდეს ან აიმაღლოს თავშეთ კვალიფიკაცია ან უკეთეს ასე ვთქვათ პოზიციაზე გადავიდეს, ან ორივე ასე ვთქვათ მიმართულებას ვწავლობ და აქედან გამომდინარე გეგმავთ ხოლმე თითოეული მიმართულებით ადგილებს. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაგალითად როდესაც ვამბობთ, რომ პირობითად ამ 55 მიმართულებიდან დაუშვათ ფრონტენდის მიმართულებით სურს 500 ადამიანი მივიღოთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუ დაგვანახებს შემდგომი ნაკადი, რომ დაუშვათ იქ უფრო მეტი ადამიანი შეიძლება გაუშვათ და სხვაგან უფრო ნაკლები იქიდან გამომდინარე იქ შედარებით უფრო მეტი ხარისხიანი განაცხადია, ბუნებრივია ამასაც ვერ გებით ხოლმე, თუმცა საბოლოო ჯამში ეს ციფრები გუჭირავს და კიდე უფრო მეტ ადამიანს მომზადებთ ხოლმე, ვიდრე დაგეგმილია. იმას ახსენა, რომ 13 ადამიანის გადამზადება გვაქვს დაგეგმილი, ქონდა დაგეგმილი უფრო სწორად, მაგრამ ეს ციფრები უკვე 13200 დაგეგმილი ციფრები, რომელიც ფიქრობ, რომ კი ბატონო, მაღალი მოთხოვნის გამო, ხარისხიანი განაცხადების გამო და შესაბამისად იმ ასე ვთქვათ საშუალებების გამო, რომელიც ჩვენ მოგვეცა, როგორც მონაწილეთა მხრიდან, ისე ტრენინგ პროვაიდერის მხრიდან, იმიტომ რომ აქაც მათი საკმაოდ ლოიალურები არიან და შესაბამისად ისინიც ხვდებიან, რომ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს აკეთებს თვითონ ქვეყანას და მათთვისაც ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი. როგორ ხდება მონაწილეობის მიღება? რა არის საჭირო იმისთვის, რა გზების გავლა და როგორც ვიცი, 5-მდეა საშუალება კიდე მათ განაცხადების მიღების. კი ბატონო, 5 ივნისამდე, სულ ჩვენ ისე ვთქვათ, გვქონდა 3 ნაკადი, გვაქვს 3 ნაკადი. პირველ ეტაპზე ჩვენ დაახლოებით 600 ადამიანი გადავამზადეთ, შემდეგ დაახლოებით 1500 ადამიანი ჩაერთო კიდე და ეხა უბრალოდ დამატებით კიდევ 1000 ამ ჯამში 1510 და 1600 ადამიანია და ეხა კიდევ 1500 ადამიანის მიღება უნდა მოხდეს. ეს ეტაპები დაყოფილია, ანუ სტუდენტის ასე ვთქვათ გზამკვლევი რომ ავიღოთ, როგორ ხდება ამ პროექტის გავლა. თავდაპირველად ხდება რეგისტრაცია ICT.gov-ზე, შემოდის ადამიანი, ეცნობა ამ 55 მიმართულებას, ირჩევს რომელი ამისთვის საინტერესო, ან რომელი მიმართულებები ამისთვის საინტერესო. ჩვენ საშუალებას ვაძლევთ, რომ ადამიანმა აირჩიოს მაქსიმუმ 5 მიმართულება 1-დან 5-მდე, ან ნებისმიერი ასე ვთქვათ მიმართულებები ამონიშნოს და შესაბამისად ამის შემდგომ უკვე გააკეთოს მათზე განაცხადი. რომ შემდგომაც განიხილება უკვე მისი რეზიუმე თითოეული ამ მიმართულებით, ან რეგისტრაციის პროცესში პირთავს თავის რეზიუმეს და შესაბამისად გადის თითოეული მიმართულებით ასევე შესარჩევ გამოცდას. პირობითად თუ აირჩია 3 მიმართულება, მას მოუწევს 3 მიმართულებით ჩააბაროს გამოცდა და ასევე შეახსოს ასე ვთქვათ მზაობის ტესტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ის კარგად გაეცნო თუ რა მოთხოვნები ამ კურსზე, იმიტომ რომ ზოგადად არ ნიშნავს პირობითად თუ არის ტრენინგი 40 საათი, ან ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ ამ 40 საათს გაატარებ მხოლოდ ტრენერთან და ამით შენ ხო ამოიწურება. კი ბატონო, შესაბამისად და აუცილებლად ჩააბარებ და უშოთ იმ ფინალურ გამოცდას, ხო? იმას შეიძლება დამატებით კიდე 40 საათი ან გაცილებით უფრო მეტი ჭირდებოდეს, რომ შენ თავზე იმუშაო, საშინაო დავალებები შეასრულო, რეალური პროექტები აკეთო და ასე შემდეგ, რომელიც ასევე არის ამ კურსების ნაწილი. ამ კურსების შედეგად მიღებული ცოდნით ბაზარი რას აძლევს ამ ადამიანებს? ეს ბაზარი არის თელდედამიწა. არ არსებობს უკვე საზღვრები მეთოდეს ამ სფეროსათვის, როცა თუკი დასაქმების საშუალება არსებობს, მაგრამ აი ეს სერტიფიკატი, რომელსაც ადამიანები იღებენ და ის გამოცდილება, რაც მანამდე ვნახეთ, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესოა წინა პრაქტიკის შედეგი შემდეგისათვის, ანუ სად შეიძლება იყოს, ანუ რომელი ბაზრისთვის არის უფრო მეტად საინტერესო? ამერიკული ბაზარი და ევროპული ბაზარი განსხვავდება მნიშვნელოვნად ერთმანეთზეგან, აზიურს კი სხვა მოთხოვნები აქვს და ანუ აი სად ნახეს ამ ადამიანებს? პრინციპში თამამად შეგვიძლია და თქვა, რომ თითქმის ყველა ბაზრისთვის, იმიტომ რომ აი ჩვენ ყოველთვის მაგას ვამბობთ ხოლმე, რომ შეიძლება არ იცოდე რაღაც X კონკრეტული დაწესებულების სერტიფიკატი, რას გაძლევს, ხო? მაგრამ ყველა მიცის ისეთ
ისეთი სერტიფიკატების აღების საშუალება აქვს, რომელიც ყველამ იცის. Google, Microsoft, VMware, Unity, ყველგან არის ცნობილი, ხდებით? შესაბამისად, თქვენ კომპეტენციას HQ-ს უკვე აღარავინ აყენებს, ამიტომაც კონკურენტუნარიანი ხართ ისეთ პროფესიონალებთან, როგორც არის მაგალითად ამერიკაში ვიღაც ადამიანი, საფრანგეთში, გერმანია, არ აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ ყველამ იცის რა შესაძლებლობა გაქვს, იმიტომ რომ შენი ცოდნა აღიარა Google-მა, შენი ცოდნა აღიარა არ ვიცი, სისკომ, აღიარა, VMware, ასე შემდეგ. შესაბამისად, სწორედ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ ამ ადამიანებს აქვს საშუალება საშუალოდ $300-იანი სერტიფიკატი აიღონ. ანუ სერტიფიკატების რეინჯი დაახლოებით რეალებს, არ ვიცი, $80-დან $1000-მდე. შესაბამისად, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ის ცოდნა, რასაც იღებენ. ანუ ეს არ არის ის მხოლოდ გადამამზადო და მორჩა, ანუ პირიქით, ანუ ეს ხდის ამ ადამიანებს კონკურენტუნარიანს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ბაზარზე და არა მხოლოდ მაღალანაზღაურებადიანს, როგორც საქართველოში, ესე სხვაგან. ზოგადად როგორც მომდის ამ სამეცნიერო კითხვა და შეთან საერთაშორისო ბაზარი, ანუ რა თქმა უნდა, რაც უფრო განვითარებულია ქვეყანა, იქიდან ამ საბოლოო მომხმარებლები უფრო მეტნი არიან ამ ასე ვთქვათ სერვისების, მაგრამ ამ ძალიან ბევრი კომპანია არის იგივე განვითარება ქვეყნებში, თუმცა აზიის ქვეყნებში, დიდი კომპანიები საკმაოდ დიდი სტაფით, რომლებიც ასევე ეძებენ კადრებს აი ამ საბოლოო დამკვირვებლებისთვის სხვადასხვა ბაზრებს. საქართველოს თანდათან კიდე უფრო პოპულარული ხდება ამ მიმართულებით. ჩვენს ვამბობთ იმას, რომ ჩვენი მთავარი ასე ვთქვათ საბადო, რაც გაგვაჩინა ქვეყანას, ჩვენ ეს თხედვა გვაქვს, ეს არის ადამიანი და ადამიანები ჩვენ შესაბამისად ამ ქვეყნის მოქალაქეები და ამიტომ ადამიანებში განხორციელებული ინვესტიცია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიციაა. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვამუშავებთ როგორც ევროპულ, ასე ვთქვათ დასავლეთის ბაზარს, ისე აღმოსავლეთის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ისინი შესაბამისად შემდგომ ასაქმებენ ამ ადამიანებს და ქვეყანაში, ანუ უნდა არსებობდეს არამხოლოდ და ესეთი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც მათ მოიზიდავს, იგივე დავშათ დაბალი გადასახადები და ასე შემდეგ. არამედ ის რესურსი ადამიანების სახით, რომელსაც ისინი დაასაქმებენ. და გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ თითოეული მიმართულება, ანუ რომელიც არ უნდა აირჩიოს ადამიანმა იმ 45 მიმართულებიდან, ასევე მოიცავს დამატებით ტრენინგს ფრილანსინგში და პროდუქტ მენეჯმენტში, ამას უწოდებენ ეგრეთ წოდებულ soft skills-ებს. რა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს სამყარო ამ გადადის ნელ-ნელა დისტანციურ, ასე ვთქვათ, საქმიანობაზე, ხომ? მაგრამ მთელი სამყაროდან არიან ადამიანები ჩართული ერთი რაღაც კონკრეტული პროექტის კეთებას. შესაბამისად, ამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს უნარები გააჩნდეს ადამიანს მათთან კომუნიკაციის და პლუს ფრილანსერობით დღეს საკმაოდ კარგი ფული ეშოვება, ასე რომ. კი, დამატებითი სჭირდება ამ სწავლების პერიოდს, ანუ როდის დასრულდება, თქვა, როდის გვექნება შედეგი, თქვა, შედეგები გვაქვს საკმაოდ კარგი უკვე ამ მიმართულებით, ანუ აღსანიშნავია, რომ ჩვენთან ძირთად ვინც მოდის, ანუ ეს ადამიანები ამ ადამიანებს გარკვეულ ცოდნა უკვე გააჩნიათ, არიან დასაქმებულები, თუმცა ანუ პროექტი ხელს უწყობს მათ სხვა, ესე ვთქვათ, ბაზრებზე გასვლას, უფრო მაღალანაზღაურებადის სამსახურების მიღებას და პირველად კვლევები, რაც ჩვენ ჩავატარეთ იმ გამოკითხვის ადამიანები, რომლებიც მიიღებდნენ პროექტში მონაწილეობას, დაახლოებით 6 თვეში ჩვენი, ასე ვთქვათ, კურს დამთავრებულების, რომლებმაც ეს საერთაშორისო სერტიფიკატი მოიპოვეს, მათ 55%-ს საგრძნობლად ჰქონდა გასწრული შემოსავალი ამ სერტიფიკატის მიღებიდან დაახლოებით 6 თვეში. ხო, ძალიან კარგი შედეგებია და შთამბეჭდავი რიცხვები დარწმუნებულია, რომ ბოლო ნაკადიც იქნება ძალიან წარმატებული და ეს კადრებიც, რომ 1700-ია ჯამურად საუბარი, იქნებიან დასაქმებული ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე, მათ შორის მსხვილ კომპანიებში. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები. ნინა ქარჩხეცე, თბილისის კომუნიკაციების სკოლის ოპერაციების ხელმძღვანელი და თორნიკე ჯობავა, GITA-ს ციფრული ეკონომიკის უნარების განვითარების პროგრამის კოორდინატორი იყვნენ ჩვენთან ერთად.